ეხლა შეხედეთ, მე რო საუბარი დავიწყე, ხო უფრო დიდი იყო ეს სანთელი? ნელ-ნელა იწובה. ეს ბოლომდე ჩაიწובה. მაგრამ ეს რომ ჩაიწובה, ჩვენ ვიტყვით, რომ აი ამ სანთლის არსებობას აზრი ქონდა. იმიტომ რომ დაიხარჯა, გესმით? დაუშვათ თუ ავიღებთ რომელიმე სანთელს, რომელსაც მისი არსებობის მანძილზე არავინ არ აანთებს, აი ხო ყოფილა შემთხვევა, რომ სანთელი მზეზე დარჩენია ადამიანს და დამდნარა და აღარ გამომდგარა ის როგორც სანთელი. ესე იგი ის როგორც სანთელი ვერ შედგა, ხო მართალია? ადამიანიც ესე, თუ არ გაირჯება სხვისთვის, ის საბოლოო ჯამში მაინც აღარ იქნება. მაგრამ ღირს ეგეთი სანთლის არსებობა, რომელიც არ აინთება და არ გაათბობს და არ გაანათებს? ხო არ ღირს. გინდა ყოფილა, გინდა არა..